ესე იგი, რა არის ცხოვრების აზრი? გეტყვით ისე არ დაგტოვებთ, მაგრამ ყველანი კითხულობთ რა არის ცხოვრების აზრი, რა ჯანდაბა არის ეგ, მაგრამ იქნებ ვინმე მინამუსოთ და იკითხოთ როგორ არის, რა უჭირს, რა ულხინს, რა აკლია. ხო და ეს ისეთი თემა არის რა, იპარება რელევანტური არის, მაგას არ ეყოფა არც წლები არც არაფერი, მილიონჯერ ვისაუბრე, კითხვები მაინც მოდის. რელევანტური არის, ამიტომ გავცემ პასუხს ისე როგორც არასდროს გამიცია და გეტყვით, მაგრამ პატარა დისკლეიმერი. მე თქვენ არ გაგიზიარებთ არანაირ ჭეშმარიტებას. მსგავსი სისულელეების არც მჯერა. მაგრამ რას გაგიზიარებთ? რას მიიღებ ამ ვიდეოდან? რას და ინსტრუმენტებს? რას და უპირატესობას? რამე სიმართლეს, რამე ჭეშმარიტებას? არა, მაგას თუ ეძებ, უკვე შენთვის არ არის რა ეს ვიდეო. ხო და მოგვადგა კარს გაუფასურება ისეთი ღირებულებების, რაც თავის დროზე ვიღაცას ობიექტური ეგონა. მაგის გამო ბევრი იტანჯება, ბევრმა არ იცის რა ქნას და აგიხსნით ეგ ყველაფერი საიდან გამომდინარეობს, როგორ და მოგცემთ ინსტრუმენტებს, სამოქმედო გეგმას. არანაირ ჭეშმარიტებას, არანაირ ზღაპრებს. ეგენი არ არის საინტერესო. უპირატესობა. ესე იგი, რადგანაც დახურულ არხზე გავდივართ აეგეთ რამეს, როგორიც არის შეხედულებების დიაგნოსტიკა და რას გამოხატავს შეხედულება კონკრეტული ადამიანზე, ესეთი მომენტი არის, რომ ხშირად წააწყდებით ესეთ რამეს. ადამიანები ამბობენ, რომ იცი რა არის? აზრის გარეშე რა აზრი აქვს ცხოვრებას? აი ეგ რა მომენტში რა, როცა უფასურდება უმაღლესი ღირებულება. ადამიანში, აი ეგეთ რამეებს ამბობენ, რომ ცხოვრებას რა აზრი აქვს ეგეთ ცხოვრებას, რა აზრი აქვს შენს არსებობას საერთოდ. და აქ ისეთი რამე არის რა, რომ ცხოვრება არ უფასურდება მაგ დროს და მაგ კითხვით საერთოდ, მაგ კითხვით თვითონ მაგ კითხვის დამსმელი უფასურდება. მაგრამ როდესაც უმაღლესი ღირებულება უფასურდება, ხო? მაგ დროს როგორც წეგან თქვი, განაც ცხოვრება უფასურდება, არამედ ისეთი ტიპის ცხოვრება, რომელშიც არსებობს არბიტრი, ვინც გიდგენს უმაღლეს ღირებულებებს, მიზანს, აზრს ცხოვრების და ეგეთ რამეებს. აი, ეგეთი ცხოვრება უფასურდება. ეგეთი ტიპის, სადაც საჭიროა, რომ გარედან მოდიოდეს ეგ აზრი და ყველაფერი. განა შიგნიდან, არამედ გარედან გიდგენდეს ვინმე, ან ადამიანი, ან მითოლოგია, ნებისმიერი რამე. და ეგეთი რა მით უმეტეს დასავლური ფილოსოფია თუ ავიღეთ, გარანტირებულია, რომ ადრე თუ გვიან ეგ ყველაფერი გაიხრწნებოდა, რა ფუნდამენტზეც იდგა, როგორ მეტაფიზიკაზეც, ცხოვრებაზე რა დამოგა, ეს ხრწნა გარდაუვალი იყო, იმიტომ რომ თავიდანვე ფუნდამენტი იყო ჩამპალი. ემუდან გამოწერილი ცემენტი იყო ეს მთელი საძირკველი და ყველაფერი, ამიტომაც იშლება. და მე როგორც მწყემსი ნიჰილიზმის, ახლა პატარა საიდუმლოებებს გაგიზიარებთ და ერთ-ერთი ის არის ნიჰილიზმთან დაკავშირებით, რომ როგორ თქვა, ნიჰილიზმი აზრს არ კლავს. გინდა ეგ იყოს ცხოვრების აზრი, გინდა აი ესეთი დიდი ღირებულება რო ავიღოთ, ხო? აზრს არ კლავს. არამედ ნიჰილიზმი უბრალოდ ააშკარავებს იმას, რომ შენ უძლური იყავი აზრის გენერირების. მხოლოდ ეგ ხდება რა, შენი გამოააშკარავება. და ადამიანები მუდმივად წერენ აქეთ-იქით, აი ორჯერ ორი რო არ დაულაგებიათ საერთოდ შიდა დიალოგში, რომ რა აზრი აქვს ცხოვრებას, თუ კი არ არსებობს აზრი ამ ცხოვრების, რა აზრი აქვს. და ეგეთ რამეებს მე რამდენიც ადამიანი რამეს მობოდავს, მოროშავს, რამე იდეოლოგიურ ფილოსოფიურს და ასე შემდეგ. ფილოსოფია არ მაინტერესებს, არც ლოგიკა მაგ ყველაფრის. ეგ არ იძლევა რა დიდად არაფერს, მით უმეტეს ყველა შემთხვევაში. მე მაინტერესებს რა, როგორი ორგანიზმი, როგორი სახეობა საჭიროებს ცხოვრების აზრს. და ეს ადამიანი რა ახსარებას მაბარებს თავისი სულელური აზრებით, რომ რა არანაირი აზრი არა აქვს, არაფერს თუ კი აზრი არ არსებობს, ცხოვრებას აზრი არ აქვს. შენს ცხოვრებასაც აზრი არ აქვს მაგით და ეგრე აუფასურებენ. და ამით ის ადამიანი რას გამოხატავს? იმას, რომ მას არ შეუძლია ცხოვრება, რომელშიც თვითონ
თვითონ ისუნთქებს რა სხვისი ჟანგბადის გარეშე მარტივად რომ ვთქვათ. რომ მას არ შეუძლია რომ თვითონ შექმნას ან ღირებულება, ან აზრი, ან აზრები, ან შეხედულებები ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. ანუ ეგ ყოველთვის არის კონფესია. ეგ ყოველთვის არის ახსარება ადამიანის მისი უძლურების. რამდენი საეგეთ რამეებს დაწერენ, ანუ მაგას არ მიუდგეთ რაღაცა ფილოსოფიურად, ლოგიკურად, არა, რაციონალიზმი და ეგ ყველაფერი ნიღბავს, ეგ არის ნიღაბი. რომ ისეთი სუსტი არ გამოჩნდეს ადამიანი, როგორიც არის. რომელიც აიგეთ სისულელეს მოროშავს, რომ აი აღარაფერს აზრი არ აქვს, თუ კი არ არსებობს რამე ჭეშმარიტება, ამე ულტიმატური არბიტრი, აზრი, აი ყველაფერი თანდაყოლილი ღირებულება უმაღლესი. ნუ აი მას არ შეუძლია მაგის გარეშე არსებობა. და ესეთი რამე არის სხვისი სისუსტე ჩვენ არ უნდა მივიღოთ ჩვენს პრობლემად. მით უმეტეს ფილოსოფიურ პრობლემად. ანუ ადამიანი გაჭირვებული, ხეიბარი არის. კოჭლი ჩოლახა არის, ხო? აკოჭლაობს აი ესე ცხოვრებაში. არ შეუძლია სუნთქვაც კი სხვისი ჟანგბადის გარეშე. ამიტომ, ნუ პირველ რიგში რა ეგეთი ადამიანები რო ავიღოთ. იმიტომ რომ ეგეთი ადამიანები ყოველთვის შემოგტენიან რაღაცა ფილოსოფიას, რაღაცა რელიგიას, სადღაც ნუ აი გამზადებული გავარი არის რა. ესე ქენი, ესე მოიწმინდეთ რა კი, ესე იფიქრე, მორჩა. და მესმის ეგ. მე არც მინდა რომ ეგ შეიცვალოს. ის რაც ჩემი თავისთვის მინდა, იმას არ ვავრცელებ ხალხზე მთლიანად. ანუ იყოფა რა ყველაფერი ერთიანი არაფერი არ არის რა. იყოფა შენი თავიც, სხვაც, არსებობს ორმაგი სტანდარტებიც და რომელიც თუ არ გაქვს უკვე ძალიან ისეთ მონურ თანასწორობაში ხარ. ეგრეც უნდა იყოს რა, ანუ უმეტესობა ხალხისთვის. მაგრამ მე უმეტესობისთვის ვიდეოებს არც ვწერ. იმიტომ რომ, ნუ არ მჭირდება რა. არ მაქვს მაგისი საჭიროება საერთოდ. მე ძალიან სპეციფიკური და კონკრეტული ხალხისთვის ვწერ ვიდეოებს. და არაერთხელ მაქვს რა ეგ ნათქვამი რომ თუ კი გაგიუფასურდა ცხოვრება და წარამარა მოდის ეგეთი სუპერ ჩატები, ხო? გაგიუფასურდა ეგ შვენიერი არის, ეგ მხოლოდ იმას გამოხატავს რომ შენ მიხვდი ან შეიგრძენი რომ ის რაც გეგონა ესეთი თავისთავადი რაღაცა ობიექტური ღირებულება რო გაუფასურდა. რო აი შეეხე მიხვდი რომ ჩვეულებრივი ის არის, ან ადამიანის შექმნილი, ან ის ან ეს. ნუ აი გაუფასურდა უმაღლესი ღირებულება. და ასევე იმას იაზრებ, რომ არ არსებობს ეგეთი შენგან დამოუკიდებელი უმაღლესი ღირებულება, ან გონებისგან დამოუკიდებელი უმაღლესი ღირებულება. აქ რა ვარიანტები არის რა? ორი ვარიანტი გაქვს რეალურად. ერთი ის არის რომ აცადო რომ აი გადავიდეს, აი იმიტომ რომ ეგ ჰორმონალური მდგომარეობაც არის. აცადო რომ ეგ გადავიდეს, ცოტა ჩამშვიდდეს, შტორმი აღარ იყოს და მერე სადღაც შეეტენები რაღაცას მოერგები ასე შემდეგ. აი ეგრეც ხდება. მეორე ვარიანტი არის რომ გახდე ესთეტი. ესთეტი რას ნიშნავს? რომ შეხედო სამყაროს, მათ შორის მორალს და ყველაფერს ცოტა ისეთი მხატვრული, შემოქმედი პერსპექტივიდან. რაც რას გულისხმობს, რომ თავად შექმნა ეგ აზრი. რომ თავად დაადგინო ღირებულებები. რაც რა თქმა უნდა მარტივი არ არის, ხო? და ზოგადად ეგეთი მექანიზმიც არის რა, რომ აი ცხოვრების აზრის შეგრძნება პირდაპირ გადაჯაჭვული არის გამარჯვების შეგრძნებასთან. და ადამიანი როგორც არაერთხელ ვთქვი, არ არის რა ერთი მე რაღაცა სული არ აქვს, ერთი ცენტრალური ეგო, ბევრი სხვადასხვა ძალა არის, რომელიც ნუ უმეტესობა თუ ავიღეთ, იქ ერთი დომინანტი ძალა არის კომფორტზე გაწერილი, რომელიც დომინირებს, მაგრამ ბევრი ძალა არის და ხშირად ეს ძალები იცვლიან, ასე ვთქვათ, იცვლება, ანუ არისტოკრატია არის მთელი, ზოგჯერ ერთი იმარჯვებს, ზოგჯერ მეორე. ოღონდ ეგ მოქმედებაში გამოიხატება. ისე შენს გრძნობ რა შიგნიდან რომ რაღაცა ერთი მთლად არ არის. ხან ერთი იმარჯვებს, ხან მეორე და დაპირისპირებულია ორივე. და მანდ არ არის არანაირი ესეთი ცენტრალური ერთი ეგო, რომელიც ხარ, რომელიც აი ამ ბრძოლებს აკვირდება რა. არა, ეგ სისულელე არის. და რას მოვაყოლე რა ეგ ყველაფერი? რომ რამდენიც რამე კონკრეტული
ძალა შენში, შენი ინსტინქტების სტრუქტურა და მოდი ავიღოთ კონფიგურაცია იმარჯვებს. შემდეგ ჩნდება სწორედ ეგ ცხოვრების აზრის შეგრძნებაც რა, ანუ თან ახლავს. და როცა ყველაფერი უფასურდება, ეგ რას ნიშნავს, რომ რეალურად სისტემა გაგიუფასურდა შიგნით, ასევე ანუ ერთ-ერთი ასპექტი, რომ სისტემა დაკარგე, რომელიც აწარმოებს მოგებას. სისტემა აწარმოებს მოგებას როგორ რა? როცა დროის მანძილზე რჩება, ანუ მომენტალური არ არის, მომენტალური არის რაღაცა დოპამინის ჰიტი, დილის 3 საათის ენერგია, ეგეთი რამეები. სისტემა არის ის, რაც გაძლევს აი ეგეთ თავდაჯერებულობას, შეგრძნებას, რომ ცხოვრებას აზრი აქვს და ასე შემდეგ. უბრალოდ ეგ სისტემა უნდა იყოს დროზე რა გადებული, ანუ სტაბილურობა სჭირდება. საჭიროა რომ ქაოსი დაასტაბილურო. სამუდამოდ არა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგრე რეგრესში წახვალ. ქაოსი მუდმივად უნდა გამოიწვიო, არიო დღის წესრიგი რამე რომ ეს ზრდისთვის, ანუ ეს მიკროომები არის, ხო? ასეც არაერთხელ ვისაუბრეთ. და რა ხდება? თუ შენ მოახერხე და შექმენი ახალი სისტემა, რომელიც გამომდინარეობს იმ ადმინისტრატორისგან, რომელიც შენ ხარ, ყველაფერი იქნება ხოშიანად. ეგრე შეხედავ სამყაროს არტისტულად, ანუ შენ არ იქნები კონსუმერი, შენ არ იქნები მსახური, არამედ შენ იქნები ის, ვინც გულწრფელად გრძნობს და ეს არ არის უბრალოდ სიტყვები, არამედ შეგრძნება, რომ ყველაფერი არსებობს შენთვის, ოღონდ ზედმეტი მითოლოგიის გარეშე. აი უბრალოდ შეგრძნება, ანუ ახსნა არ უნდა ამას, რას ნიშნავს რომ შენთვისა, ანუ შენთვის შექმნა ვინმემ არა ეგ ზღაპრები აღარ უნდა. ნარატივები და რამე, აი უბრალოდ შეგრძნებაზე მაქვს რა საუბარი. აი ხო არის რაღაცა ვიღაცამ შენთვის რომ შექმნა. აი ნახატი მაგალითად, ჩემთვის ეს რეპლიკა შექმნა ერთმა ქართველმა მსახიობმა, ცნობილმა, ხო? და არის ჩემთვის შექმნილი. და იგივე შეგრძნება რომ გქონდეს გარე სამყაროზე, მთლიანად ყველაფერზე, შენზე ძლიერზეც, შენზე სუსტზეც, რომ ყველაფერი არსებობს შენთვის. რომ დატკბე, რომ დაჩელენჯდე, მთელი ამბები და ეს უბრალოდ სიტყვები არ არის, ეს რეალური შეგრძნება არის. რეალური მდგომარეობა არის. რომელზეც ნუ არაერთხელ მისაუბრია დახურულ არხზე და პირა საკუთარ ტყავზე აქვს არაერთ ადამიანს გამოცდილი ეგ. და აი მაგამდე რომ მიხვიდე, აი ეგ არის რა საჭირო, ეგ არის ჩემთვის ხოშიანი მდგომარეობა, აი ეგეთი დამოკიდებულება რო გაქვს, როცა შემოქმედით უყურებ სამყაროს. რისთვისაც აღარ გჭირდება რა მთელი პანთეონი. იმიტომ რომ ბევრი რამე მაგ პანთეონის ღმერთების თავად შეგიძლია რომ განახორციელო. არ გჭირდება მაგისთვის დამატებითი ზებუნებრივი ძალები, ანუ საკმარისი გაქვს. უკვე აზრს რომ ქმნი, თავად რომ ადგენ და შემდეგ მაგას რომ ამყარებ და ესე დროზე რო არის გადებული, ხო? საკმარისზე მეტი სუპერძალა არის. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი არ არის რა ყველასთვის. ანუ ტიპები წყენებს ვერ ივიწყებენ და დაბოღმილები დადიან მთელი ცხოვრება, თისი პატარა წყენის გამო და კომპლექსების გამო, ანუ მაგას ვერ ძლევენ. ხო, ანუ ეხლა კიდე შექმნა აზრი თავად. მერე კიდე ძალიან ну ბრბოსაც რო შევეხოთ რა ძალიან არაპრესტიჟული არის ბრბოში იმისი თქმა, რომ არანაირი ცხოვრების აზრი არ არის და არც მაქვს გარდა იმისა, რასაც შევქმნი. გარდა იმისა, აი როგორც ჩემი შიდა რანკი და კონფიგურაცია და იერარქია იმ წამს არის მოწყობილი, ხო? აი ეს მიმართულება რაც არის. და ეგ მიმართულება უნდა შექმნა შიდა მიმართულება. არაპრესტიჟული არის. რატომ? იმიტომ რომ ეგ ასოცირდება რასთან? იმასთან რომ უბედური ხარ. იმასთან რომ არ ხარ სასურველი როგორც აი სტაბილური ადამიანი ან ადამიანი რომელსაც რამე ღირსება აქვს ან რამე ეგეთი. და აი ყველაფერი პრინციპში ნეგატიური მოდის, როდესაც ადამიანზე იგებს ბრბორობ, მას არც სჭირდება ცხოვრების აზრი, არც სჭირდება ობიექტური მორალი რამე. ვინმემ დაუდგინოს რომ რაღაცა ობიექტურად არის რაღაცა ისე, ამ თავად რო აქვს იმისი ტრაკი რომ დაადგინოს თავისთვის რა არის ცუდი, რა არ არის.
და ასევე ხალხმა რა უნდა იფიქროს, რა უნდა იყოს ხალხისთვის ცუდი, რა უნდა იყოს კარგი. აი ეს არის ძალაუფლების პოზიციიდან საუბარი, ხო? არ შეუძლიათ რა, აი გულწრფელად ვისაუბროთ, ხო? არც კომენტარებია, არც არაფერი, მე და შენ. ბრბოს გარეშე, მოდი, აი ესე სწორ ხაზზე. არ შეუძლიათ. და არაპრესტიჟული არის, ოღონდ იმიტომ არ არის არაპრესტიჟული ეგ რომ რაღაცა ზოგადად არაპრესტიჟული არიან რამე. არამედ არაპრესტიჟული იმიტომ არის რომ უმეტესობა ხალხის წეღან რაც ვთქვი, ჩაირეცხება ეგეთ მდგომარეობაში, მართლა ფუნქციას დაკარგავს. ანუ წაართმე მე ვაიგრე მის მიღმიერ ღირებულებებს, ანუ აღარ ეტყვი, მონა ესე მოიქეცი, მონა ეს იფიქრე, მონა ეს გააკეთე. მაგას აღარ ეტყვი და თვითონ ვერ დააგენერირებს. რა უნდა გააკეთოს? რა უნდა იყოს მიზანი? ეს შიდა მიმართულება, როგორ საითკენ უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს. თვითონ ვერ რა, ანუ არ გამოვა ეგ ამბავი. შეუძლებელია, ანუ იქნება სიცარიელეში. შეიძლება იწვალოს, მაგრამ ვერ გამოვა მაგ სიცარიელიდან და მე უფრო დიდ მონად დაუბრუნდება რამე სხვას. სადაც არის აი დადგენილი, ესე მოიქეცი. მთელი ამბები. ამიტომაც მაგაზე უკეთესი ცოტა ისე საზოგადოებრივად რო შევხედოთ არის რომ რამე იყოს დადგენილება მისთვის რაც ეუბნება რა არის ცხოვრების აზრი. გარეწყარო რო გეუბნება რა, ანუ რა უნდა იფიქრო, გინდა მორალურად, გინდა ისე, გინდა ასე. მაგრამ ეგრე არის მოწყობილი. ეგრე არის. ამიტომაც არაპრესტიჟული არის. ის რომ ცხოვრებას არ აქვს რამე თანდაყოლილი აზრი. რო არ შეუძლია მასე ხალხს ცხოვრება. უბრალოდ არა, აი როგორც ბავშვს არ შეუძლია, ხო? რო თავისით მოეწყოს სამსახურში, ოჯახში პური შემოიტანოს და მთელი არ შეუძლია. ვინც ცოტა ამაღლებული ადამიანები ხართ, უნდა გაუგოთ. ნუ აი არ შეუძლია მშობელ ძაღლს. ჭირდება რა, ნუ აი ვერ ისუნთქებს ჰაერსაც ხვისი ჟანგბადის გარეშე. ზუსტად ამას მოვაყოლე თავიდან, რომ ნიჰილიზმი აზრს არ კლავს, არამედ შენს უუნარობას ააშკარავებს აზრის გენერირების. რო არ შეგიძლია. და ამიტომაც მე ბევრს ერთვება ეგეთი თოდოცვის მექანიზმი, ბრბოს დაანახოს, რომ აზრი არის, რომ არ წამართვათ აზრი. არ გამიუბედურო ღიებუნე. ჩააფრთხე. ხოდა, ნუ მე გამოდიან და იცავენ 1000 პოზიციას, რომელსაც ნიღბავენ ლოგიკით, რაციონალურობით, მოიცა ესე თუ ესე. ვის უნიღბავ შედებილო? გონია მაგას ვინმე წამოეგება რაღაცა არგუმენტებს რომ მოათრევ და რაღაცა სირობებს? Reddit-სეც რო აღარ იწერება და მაგით გინდა რომ გაამართლო შენი სისუსტე. ვხედავთ შენ სისუსტეს. ცხადი არის ეგ, ბრმები არ ვართ. თუ შენაირი დებილისთვის ამბობ, შენაირ დებილს არ სჭირდება თქმა. არ სჭირდება არგუმენტები, არ სჭირდება ეგ შენიღბვა. მოდი სერიოზულად რა, რამდენის ადამიანი რამეს წამოროშავს, ხო? ყველაფერი რა არის? ყველაფერი არის ინტერპრეტაცია. ყველაფერი საერთოდ, ყველა დამოკიდებულება. არსებობს ძლიერი ინტერპრეტაცია და სუსტი, ის რაც ამდიდრებს ცხოვრებას, გიზრდის წვდომის დიაპაზონს, კონტროლს, დომინაციას და ის რომელიც არა. ის რომელიც კომფორტი არის, ის რომელიც გადარჩენა არის, ხო? ხოდა. აიღეთ აი ადამიანის შეხედულება და ეს რას ააშკარავებს მასზე. ამიტომაც გითხარით რა თავიდანვე რომ ამ ვიდეოში მე თქვენ არანაირ ჭეშმარიტებას არ მოგცემთ, ეგ თუ გინდათ ეკლესიაში წადით. არასწორ ადგილას მოხვდით. მე რაღაცა უფრო ღირებულს გაძლევთ, რაც არის ინსტრუმენტი უპირატესობის. ახსნის დიაპაზონი მედი, წინასწარმეტყველების უნარი, განსაზღვრის, გამოშიგნვის იმისი თუ რეალურად რა ჯანდაბა არის და რა როგორ არის, ფუნქცია, თვისებების აღწერა. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი არის. რატომ არის ეგ ჩემთვის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მე ახსნას, უკეთეს ახსნას მაძლევს, ძლიერი ინტერპრეტაცია არის. და თქვენც ამას ხვდებით. და როგორც კი ადამიანებს, ხო, ცნობილი
თემა, რასაც განვიხილავთ დახურულახზე და გაწევრიანდით, ვინც წესიერი ხალხი ხართ სასწრაფოდ. ნიკო სვანიძე კომზე. გიგანტური არქივი არის, მანდ ინსტრუმენტების პირდაპირ. და აუცილებლად ცოდნისან რამე ეგეთი, არამედ უპირატესობის, უზენაესობის ინსტრუმენტების. ვისაც გინდათ და წესიერი ხალხი ხართ ადეკვატური შეგნებული, არ დააყოვნოთ, წამით. ხო და ეს დიაგნოსტიკა რა, ფილოსოფიური დიაგნოსტიკა. რამოდენიმე კითხვა ისმის აქ. როგორ ორგანიზმს სჭირდება ეგეთი რწმენა, ეგეთი იდეა, რომელსაც აშხერებს, ინტერპრეტაცია სამყაროსი, როგორ ორგანიზმს სჭირდება ეგ და იქვე მოდის პასუხი კითხვაზე, რატომ სჭირდება. და ამგვარად როცა შეხედავ, მართლა ბევრად ცხადი არის რა ყველაფერი. ვერ უარყოფ ესეთი ინტერპრეტაციის და ესეთი მიდგომის ძალაუფლებას ახსნის მხრივ. და ახსნა რა თქმა უნდა რას გაძლევს რა ცხოვრებაში, რამის ახსნა რო შეგიძლია ყველაზე ძლიერი ინტერპრეტაციით. წინასწარმეტყველების უნარსაც გაძლევს. ეგ დეფოლტად მოყვება. თითქოს სხვადასხვა რამე არის, პროგნოზირება და რაღაცას რო აანალიზებ, მაგრამ არა. ძლიერი ანალიზი, ძლიერი ინტერპრეტაცია ყოველთვის გულისხმობს პროგნოზს. უბრალოდ ესე უნდა მიაბრუნო რა თავი. იქვე არის. ეგრევე გეუბნება თუნდაც იმ ორგანიზმზე, ჯერ ერთი რა როგორ მომავალში და აწმყოშიც რა როგორ არის. რა არის რა კიდე მნიშვნელოვანი რომ ეს რწმენები ხო ძალიან ზედმეტად სერიოზულად იღებთ რა ბევრნი ამ ადამიანთა რწმენებს. და ისე არ უყურებთ როგორც სიმპტომებს. და ეგ ყველა რწმენები და კონფესიები არის სიმპტომები. როგორც გარედან ადამიანს რო შეხედავ და კოჭლობს და ეგ მიუთითებს რომ იქ ან ნერვი აქვს ფეხში დაზიანებული ან მუხლის ტკივა ან ის ან ეს რაღაცა შიდა პრობლემა რო არის. და თუ დაკვირვებული ხარ მიხვდები როგორი შიდა პრობლემა არის, იმის და მიხედვით როგორ კოჭლობს და ასე შემდეგ, ხო? ზუსტად იგივე არის ადამიანის რწმენები, რას ამბობს, როგორ ამბობს, რისის წამს რეალურად. ეგ გამოხატავს მის შიდა იერარქიას, მის მიმართულებას ცხოვრებაში და ეს პულსი რაც არის მასში, ეგ საითკენ არის, როგორ არის მოწყობილი. უფრო მეც გეუბნება ეგ მაგ არსებაზე, როგორც ადამიანს თუ შეხედე, როგორც ძალაუფლების ცენტრს. ვიდრე ნებისმიერი გარეჭრილობა, ვიდრე ნებისმიერი ფიზიოლოგიური დაკვირვება. ვიდრე ნებისმიერი ანატომია. ბევრს გეუბნება ანატომიაც, ფიზიოლოგიას, მთელი ამბები, მაგრამ მისი რწმენები, თუ კი შეხედე მათ როგორც სიმპტომებს, იმაზე მეტ წარმოდგენას გაძლევს ადამიანზე და იმაზე ძლიერს, ვიდრე უბრალო ფიზიოლოგიური დაკვირვება. იმიტომ რომ ერთი რამე შეიძლება ცოტა ცუდად ჟღერდეს, მაგრამ მინდა რომ გაიაზროთ, რომ ეგ ყველაფერი, ეგ რწმენები, სიტყვები და ასე შემდეგ, მდგომარეობები არის. არ არის რა ეგეთი რაღაცა სულიდერი ისეთი, როგორ თქვა, არამატერიალური რაღაცა სხვა სამყაროდან მოსული ფიქრები არ არის. ეგ ფიქრებიც და ლაპარაკიც ისეთივე ბუნებრივი მდგომარეობა არის ორგანიზმის, როგორც გულისცემა, გული ხო ცემს და გამოხატავს მაგით ბევრ რამეს. სიჩქარე, სისხლის მთელი ამბები, მდგომარეობებს ხო გამოხატავს კონკრეტულ მდგომარეობებს გულისცემა. იგივენაირად ეგ ლაპარაკიც რა, დაივიწყეთ როგორ თქვა, რაღაცა კონტენტი არამიწიერი მაგ ყველაფრის, არა. მაშინ გჭირდება ის, რაც არ გაძლევს ძლიერ ინტერპრეტაციას, ხო? შეხედე როგორც ორგანიზმის მდგომარეობას გამოხატავს. კომუნიკაცია ზედმეტად წმინდა გავხადეთ. ზედმეტი მეტაფიზიკური ზღაპრები მივაწერეთ და ამგვარად დავკარგეთ კონტროლიც რა მასზე. მაგრამ საუბარიც განხილული როგორც სიმპტომი ამ ადამიანის შიდა იერარქიის, მიმართულების, ზოგადი მდგომარეობის და ასე შემდეგ არის ძლიერი. მე გაძლევთ ინსტრუმენტს. მე არ გაძლევთ ჭეშმარიტებას, აზრს. ხვდები? წაიღე რასაც ვამბობ და გამოიყენე. შეამოწმე საბრძოლო ველზე. ეს არის ინსტრუმენტი. მეტი არაფერი არ არის. არ მაინტერესებს მე აქ არც არგუმენტაცია,
არც ის, არც ეს, მაგას აქვს თავისი ადგილი და მისი ადგილი აქ არ არის ყოველ შემთხვევაში ამ კონტექსტში. აქ მხოლოდ ინსტრუმენტი, ძლიერი და სუსტი. ეფექტური და უვარგისი. ხოდა, რა არის ცხოვრების აზრი? ვიდეოს სათაური. ცხოვრების აზრი არის შემდეგი. მოდი თავად მოვიფიქრე როგორი, რომელი და რა არის. აი ეგ არის აზრი რა.